უბრალოდ მანქანა. Და ადრე სილუეტს ხედავდი, მანქანა იცოდი. Ეხლა სილუეტს უყურებ და სანამ ემბლემას არ დაინახო, მანქანას აღარ არჩა. Რომელი მანქანა რომელია. Ესევე ამ მხატვრობაც ეგრე გახდა, სამწუხაროდ. Მიმბაძველობა უფრო არ მხატვრობაში, ვიდრე სულიერება, ანუ გულიდან ამოღებული და დადებული. Da, ese e sare postmodernismul, ho? Ai postmodernismi. Quella fascia de postmodernism stavi si martuleba, sano, social messinire, beși țaris postmodernism, arhitectura și țaris postmodernism, literatura și țaris, kino și țaris postmodernism, hatruli postmodernism, hatrobi su prostorat. Ese rogori. Martuli sa gitria. Ano, განსახილოთ ესე, ესე უნდა ჩაუშდეთ და ყველასათაოდ განეხილო ამ სიტუაციაში. Პოსტმოდერნიზმი გაპაფსა, გაუბრალოა, გამარტივება, კოპიოსკოპი. Კი ბატონო, და ანუ როცა ხატვარი გამოირჩევა თავისი სტილისტიკით. Yeah. როცა ნახატს უყურებ და იცი ვისია, წარწერის გარაშე, ხელმოწერის გარაშე. Ის უკვე მართლა კაი მხატვარია. Როცა ნახატები გიდევს და ვერ ვცხდები, ანუ ვისი რა არის, ეს იმის ერთმანეთში კერევა, ეს უკვე სხვა რაღაცა. Აი მაგალითად მე სულ ვიძახი ხოლმე, რომ ხალხი იწყებს ხატვას უკვე ან კუბიზმიდან, ან აბსტრაქციიდან, ანუ ეს რაღაციდან. Მაგრამ რომ ისე კვარცხით ასახატოთ უმეტესობას ვერ დახატავს. Აი ზუსტად, მე ზუსტად ეგ აღნიშნე. Ამ პოსტმოდერნიზმის შექმნა, აი ამ სინამდვილეში კრაფტის გაუფასურება. Ყველაფრის გაუფასურება ხდება. Ყველაფრის, საერთოდ. შეიძლება მხატვრობა დაიბრალოს იმან, ვინც მართლა კვერცხს ვერ დახატავს, სწორი ხარ. ხონდა, დაართულია, ანუ შეიძლება ძალიან ნიჭიერი ამ საკითხში. კაი რაღაცები გამოუვიდეს, მაგრამ როგორც ესეთი, ანუ პიკასომ რაც დაიწყო, ეს იყო კლასიციზმიდან ავიდა კუბიზმამდე. Კი ბატონო. Ანუ ყველა ეტაპი გაიარა ამ ადამიანმა და ბოლოს მივიდა იქ. ანუ ამ ადამიანმა შექმნა ეს. მაგრამ ამისთვის ისწავლა ძალიან ბევრი რამე. Როცა როგორ გითხათ ხოლმე, ნაწარმოები არ გაქვს დახატული, ჩოვლებრივი. Და ეგრევე აბსტრაქციით იწყებ ხატრობას და ეს ჩემი არ არის ეს შენი. იმიტომ რომ ყველა დიასახლე ზუსტად იგივე შეუძლია გააკეთოს. ყველა, რა ვიცი, არამ ანუ დიასახლისებზე არ მაგეღლა ზუსტად არ გამიგონ. Мара, ано, ара профессионалма мхатварма, ყველამ შეუძლია გააკეთოს, მაგალითად, აკრილისფერები დაასხას მე ერთმანეთში გადაურიო სამტილოზე და ნუ ეს ჩემი განწყობა არ არის ეს განწყობა. ეს არის შემთხვევითობა ფერების შლის. Random. Сролет. Random. Ки. А, ესე იგი, ეს შენ ხატვარი როგორც პროფესია. Ai am profesie. Ramon Mavalix. Ehla ram dgumareoba ak. Da Ramon Mavalix. Oi, sa zan sut tema shevekhet. Me vtli ro sabulot tu ese tsavita sakme. Khelonuri intelektis mkhrev, chven momovali zarto targvak. Ai rogor ragatsa itsi. Tsarsushi ai am khatrobas is gamomdinare. Ძველი რომანტიზმის ეპოქისა ქონდა ის რაღაცა მისტიციზმის რაღაცა განსაკუთრებული ექსკლუზივი, ხო? თავისთავად. ხო. დღეს კი აი ამ ციფრულ ეპოქაში, მაშინ როცა გამოსახულების გენერირება შეუძლია რაღაცას. თავისთავად. ანუ ხელოვნურ ინტელექტს შეუძლია შექმნას ზუსტად პიკასოს მიმდინარეობა. Salvador Dalis მიმდინარეობა და ბევრად საინტერესო გამოვა იქ რაღაცები. რაღაცე მაგარიც გამოდის. Კი. კი, რაღაცე მაგარიც გამოდის. ა რა? ხო, მაგრამ ეს ხო ალგორითმია. ალგორითმი. მაგრამ ადამიანებს უმეტესწილად ახლა უყურეთ, აი აქ როგორ რაღაცა ისი დამკვეთის საკითხს რო შევეხოთ. ა არის ესეთი რაღაცას შეხედულებას, რომ ხატვარი და დამკვეთი. დამკვეთი შეიძლება იყოს ერთგვარი ხელოვნების ღმერთის კომუნიკაცია ხატვართან, ანუ მართლა ის შემიკვეთა რომ მე ზუსტად ის დამეხადა რაც საჭირო იყო და ასე დამდაგვარათ. ჩვენ მივიღეთ დავითი, ჩვენ მივიღეთ მიქელანჯელოს ასეთო სიქსტის კაპელა და ასე შემდეგ. იმიტომ დამკვეთმა სულაც არ იყო აი ესეთი ხედვის მას არ ქონდა, მაგრამ მისცა საშუალება
ხელოვან სამაში ფული აიღო ხელოვანს ხო ფული აიღო მაგრამ დიდთავებს ირონე მაგრამ შეიქმნა ეს რაღაც აი როცა დამკვეთისთვის მნიშვნელოვანი არის როცა გაფორმება სახლის იქნება იმას ვერც ხვდებოდეს აი ეს ალგორითმია თუ არ არის ალგორითმი მნიშვნელობა არ აქვს ეს აი ამ შემთხვევაში როგორ ავარტ ამ შემთხვევაში ძალიან ისეთ უცნაური სიტუაციებიც არის ხოლმე როცა შპალიერის ეგრეთ წოდებული შპალიერის ფერს უნდათ მოარგონ ნახატის ხო ნახატი ხო ანუ ის კი არა ხელოვნების ნიმუში უნდა რაღაც ნახატი უნდა თვითონ აა ეს დეკორატ ანუ იმისთვის მნიშვნელობა არ აქვს იქ რა იყიდება მთავარია ფერში იყოს ის ანუ შპალიერს მოუხდეს ფარდას მოუხდეს ესეც არის ნუ ახლა მე მესმის იმ ადამიანებს ხო იმისთვის მნიშვნელოვანი არაა ეს რა იყიდება სახლში მარია ესეთ მხატვრები ვინც ამას ხატავს მე მაგალითად ძალიან მიჭირს ხოლმე შეკვეთის საღება ეს არის ყველაზე რთული მომენტი იმიტომ რომ მე დამოკიდებული ხდები შემკვეთზე ეს აღარ არის უკვე ჩემი თავისუფლება მე სულ იძახი ტექნიკურად კი შევასრულებდი მაგრამ აქ მე არ ვიქნები ჩემი ხასიათი არიდება არაფერი არ იქნება ჩემი უბრალოდ ტექნიკურად შესრულებული ნამუშევარი გექნებოდა ანუ ჩემს როგორ თქვა ახლა ღირებული კი არის დრო არის დახარჯული რაღაცა ჩემი ტექნიკა აჩადებული მაგრამ მე არა ვარ მე მჭირდება ხოლმე სულ იძახი სულ თავისუფლება ანუ თავისუფლება ჩემთვის ძალიან ბევრ ამის ნიშნავს აი ძალიან ბევრ ამის ეს არის რაღაცა ყველაფერი არა ანუ მუზაც არის თავისუფლება და ყველაფერი ხო მაგრამ აი არის რაღაცები ალბათ ხელოვნური ინტელექტი შეუძლია რაღაცა გამოსახულებები და გაფორმებები და ზუსტად შპალერს მართლა შეუფეროს რაღაც რაღაცები ხო დაუშვათ მაგრამ არის აი რა არის შენი აზრით ისეთი ადამიანური ელემენტი რომლის კოპირებაც შეუძლია აი შეუძლებელია ანუ ის რაც მონასმი ხო აი რა ისეთი აი ხელით რასაც მუშაობს ადამიანი იმ ჯერჯერობით შეუძლებელია მისთვის მაგრამ შესაძლებელია ვთქვა რობოტები შეიგნოს რომელიც ზუსტად იგივე მოძრაობას გამოიმეორებენ ნარცე გააპრო შეიძლება ეგეც კი გააკეთოს მაგრამ მე აღარაფრით განსხვავებული აღარ იქნება არაფრის ხე მაგრამ აი სული არ იქნება იმაში ეს იქნება სუბთა ტექნიკური ამ საკითხი ტექნიკური საკითხი და მაინც კარგი მხატვარი მაინც ყოველთვის მოთხოვნადი იქნება შენ როგორ ფიქრობ არ ვიცი არ ვიცით, ერთ შემოლად არის. იცით როგორ არის? კარგი მხატვრები იყვნენ ადრე მოთხოვნადები. მე ფოტოგრაფები გახდნენ მოთხოვნადები. ხო. მე ანუღაც ფოტოგრაფი აღარავის არ ჭირდება, იმიტომ რომ ყველა ფოტოს იღებს, ყველა ვიდეოს იღებს. აა ეს ნელ-ნელა მხატვრობაც მე მგონი დეგრადაციისკენ მიდის. აჰა. ტენის ხედა. კი ბატონო. მათ შორის ახლა ზუსტად ისეთი მომენტები იქნება, რომ ანუ ანიმაციაში ედროს მულტიპლიკაციური ანიმაცია იყო, ახლა კომპიუტერული ანიმაცია არის და უკვე ასევე შესაძლებელია, რომ ხელოვნურმა ინტელექტმა კომპიუტერული ანიმაციაც ფილმის გადაიღოს. ფილმის გადაიღოს და აქაც კი ადამიანები მუშაობენ და დაოს. შესაძლებელია სრულად. სრულად შესაძლებელია. და ამის მიუხედავად, აი ეს პროფესია ვინც აირჩია, ანუ ვინც აირჩიოს. მისი მომავალი სარგისახება. ეცეთ რა არის? როცა გულით აკეთებ ყველაფერს, ყოველთვის იმაზე უკეთესი გამოდიო ვიდრე ტექნიკურად შესრულებული. მე ვთვლი რომ მიზანსრაფულობა და ბევრი შრომა თავის შედეგს ყოველთვის გამოიღებს. არის რაღაცა ქართულ მხატვრობაში კიდე განსაკუთრებული, მე როცა ქართულ მხატვრობს ნახატებს ვაკვირდები რაღაცას საერთოს პოულობ. შეიძლება ჩემი შტაბიშტილება, შეიძლება ჩემი სპეკულაცია. მაგრამ ფერები, განწყობა რაღაცა თითქოს ყველა ნახატში იქნება ჩემი შტაბიშტილებას ვამოგებ. მეტყვარი სევდაც. აი ხსნობები თითქოს რაღაცა უფრო სევდიანი. შენ როგორ ხსნობ? ჩვენი ქართული მხატვრობა ფერწერა აი რა ნიშნით არის რაღაცნაირად გაერთიანებული. საკმაოდ კაი ფერწერა გვაქვს. კი. და მხატვრები ძალიან მაგრები. ფანტასტიკური მხატვრები ყავს მართლა. აი, როგორც ესეთი ფერმწერები. ეს ბაზა, საფუძველი ის ხალხი, ვინც მოიტანა ეს საქმე და ვინც წამოიღო, მართლა ძალიან მაგრები არიან. არიან კარგები, ძალიან კარგები არიან, მაგრამ აი როგორ გითხრათ, იცი?
ყველაზე პრობლემატური არის ამ ხალხის გამოჩენა ყოველთვის. აი ნიჭიერ ადამიანს არასდროს არ უნდა სადღაც გასვლა, წასვლა, აი ზის, ჩაჯდება, ხატავს, არცალია რაღაცა ვთ იგივე სადღაც გამოსაჩენა, იქ მისასვლელად აქ მოს ანუ იმისთვის არ მნიშვნელობა არ აქვს, ის ხატავს. ანუ ზის, ხატავს, თავის საქმეს აკეთებს. გამიდო მარჩანან ხოლმე უმეტეს ციკლად. მარა ინტერნეტის ეპოქაში ცოტა გამოჩნდნენ. კი ხო. იმიტომ რომ იმის საშუალება მაინც გაქვს რომ ფოტო ატვირთო. ფოტო ატვირთო და ბევრი ლაიქი მიიღო, მერე ის. ლაიქი მიიღო, კი ბატონო. კი, კი. ადრე იყო, მაგალითად თუ გალერეა არ მიიღო. ხო. ანუ ეს გალერეის მეპატრონემ. ხო. ანუ შენი მხატვრობა საკმაოდ ისე ან დაკარგული იყავი რა. კი. აი ხა სხვათა შორის ეგ ტექნიკური საკითხის მაინტერესებს. ჯერ არა ვარ იმ ეპოქაში, სადაც აი ამ აი, ანუ ხელმა ინტელექტმა მოკლედ გადაგვიარა და გადმოთხეთ კარტა ხე. ჯერ არა, ეხლა რაღაცას ის დასაწყისში ვარ. ისე სადღაც აი კვერცხი გამოტეხა ძის პატარა ნისკარტი ჩანს, პატარა იმ ციცინასი, ჯერ არ ვიცით. ჯერ არ ვიცით ამ ეპოქის დასაწყისში ვარ. ახლა ამ მომენტში სოციალურ მაქსელებმა ხელოვანებს როგორ გაუმარტივა საქმე? ძალიან. ანუ შეკვეთების აღება, გაყიდვა, PR-ი და ესეთ. მაგალითად, მე ჩემი ნახატი საუნში არ გამერეკია. ინტერნეტი ღირდება, ანუ მარტო ინტერნეტი ღირდება. ჩემი Facebook გვერდიდან, აი, არტ აუქციონებია, რაღაც აუქციონებია, იქიდან იყიდება ნამუშევრები. ანუ ესეთი როგორც საუნში დადებული ნახატი მე არ მქონია. ეს მნიშვნელოვნად გაამართლა. ძალიან. არც მიდიხარ ჩარჩოში, ჩარჩოების მოძებნა არ შეერთება შენ ნამუშევრებს. კი არის, როცა გიკვეთავენ ნახაზს და გთხოვენ, შენ შეურჩიე ჩარჩო. ახლა მე უკეთესად ვიცი მე ჩემ ნახაზს როგორ ჩარჩო მოუხდება, ან რა ფერის ჩარჩო მოუხდება თავისთავად. მარა ის მომენტი რომ ანუ მეტი თავისუფალი დრო გჭირდება შენთვის და სახატავადაც, უფრო ძალიან ბევრად მარტივია. მარა საკმაოდ დიდი შრომა, სიმართლე გითხრათ, ამდენ კომენტარზე პასუხი გაცემა, ეს არის სულ ნახევარდღის საქმე ხო? კი ბატონო, ეგეც არის ნამდვილად, იქ სერიოზულად უნდა ადენოთ თვალი ალბათ, აი ამ კონტენტის შექმნას არ უნდა გააციო შენი არა. ეგეც მენეჯმენტია ერთ-ერთი. კი, კი, ესეც მენეჯმენტია და ნამდვილად. მე სადღაც ერთი წელი ფაქტიურად დაგარგული ვიყავი, ანუ ეს პერიოდი მქონდა, მე ერთი წელი ამოვარნა მქონდა. და ახლა ისევ დავიწყე თავიდან. ხო. და ეს იყო როგორ გითხრათ, სახელოსნოს რემონტი დავიწყე და მოკლედ ბოლომდე ვერ მივამთავრე, მაგრამ რაღაც ბოლოში ვარ გასული იქ და მე იყო ეს პროექტი მაბრეშუმის მუზეუმის. მოდი აი მსაკეთს მინდა შევეხო. რესტავრატორი. ხატვარი, რესტავრატორი. კი ბატონო. რა პროექტებზე იმუშავე? და აი ჩვენ ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობას რესტავრაციის პოლიტიკის და რესტავრაციის ასე თქვა ძალისხმევის მიმართულებით როგორ ვუმკლავდებით? ეცით როგორ არის? მე სადღაც ერთი 8 წელია აღარ ანუ ეს პროფესიონალურად აღარ მივდევ ამ საქმიანობას, ანუ ჯგუფში არ ვარ, კულტურის სამინისტროს პროექტებს არ ვიღებ და ამ შემდეგ, ანუ არ მონაწილეობ. მაგრამ როგორც მე ვიცი, ანუ ადრე რაც ქონდა, ხო, მაგალითად პროექტს გვაძლევდნენ და აფულის მოგჩებოდა, მე ხელფასებზე იყოფოდა ეს ყველაფერი. ეხლა აქვს დანიშნული ხელფასები პირდაპირ, სადაც 2500 ლარია მე მგონი. და მუშაობ თუ არ მუშაობ, გაძლევენ ფულს. მაგრამ ჩვენ დროს იყო სადღაც ნახევარი წელი მუშაობდი, ნახევარი წელი შეიძლება არც გემუშავა. ანუ ამ ნახევარი წლის განმავლობაში შეიძლება თვეში 500 ლარი, ანუ თვიურად გამოგდებოდა 500 ლარი. 500 ლარი ცხოვრება ძალიან რთული ამბავია. ძალიან. იყო მომენტები, როცა ვთქვათ, რაღაც პროექტებს ხელი არ მოვკიდეთ, იმიტომ რომ თავრობას ეხებოდა ეს და უფრო დაბალ ბიუჯეტიან პროექტებს თან დავიწყეთ ურთიერთობა და საბოლოო ჯამში 300 ლარიც გამოგვშლია ხელფას. მარა საინტერესო რესტავრაცია. ჩვენთვის იყო საინტერესო ეს სამუშაო. რესტავრაცია ფრესკული მხატვრობის. ფრესკა და ქვა. ფრესკა და ქვა. და თვითონ ჩვენი ნახატების რესტავრაცია? არა, ნახატების რესტავრაცია და დაზგურის ძალკე ხდება. დაზგურის ძალკე ხდება. მე შეხება არ მქონია სამუშაო. ფრესკაზე სადგურში ვრათაგეთებენ. ვარძიიდან მოყოლებული
ბოლნისონამდე ფაქტიურად ყველაფერზე ვიმუშავებდი. ყველა საინტერესო პროექტები იყო, თქვათ, იგივე კვლევით პროექტები იყო კურტოს უნივერსიტეტთან. ეს არის ერთ-ერთი უძლიერესი უნივერსიტეტი მსოფლიოში. ვარძიის პროექტზე, კვლევის პროექტი იყო 3-4 წელი. კვლევა მიმდინარეობდა, ყველა დეტალი იყო გავლილი და იმ 4 წლის მე რაც მოხდა ვარძიაში, ყველას მეხსენება იქ. რა ქვია? ხანძარი რომ მოხდა? ხანძარი რომ მოხდა, კი ბატონო. მორჩი თუ არა ორთოში ხანძარი მოხდა. მერე? ანუ წყალში გადაყრილებული იყო. ახლა არაფერი არ გაკეთებულა. არა, გააკეთეს. მაგ პერიოდში უკვე მეც წამოსული ვიღავი. ანუ მე ეს დამთავრდა თუ არა, ეს პროექტი მეც წამოვედი. ძირითადად აი ფანტასტიკურია პროფა იყო აი. კი. არ მაგაზე რა აღნიშნავ, ანუ არ შემიძლია არ აღნიშნო უფრო სწორედ დასავლეთ კედელზე ვარძიაში. ზევით. არის ანგელოზი გამოსახული. ეხა ფოტოები არ მაქვს, ანუ იმ კორტოს უნივერსიტეტს აქვს ფოტოები. იმედია გავმიგზავნე. არა, არა, აი ეგა თელებს მე არ წამომიღია ეს ფოტოები, მაგრამ იქ ანგელოზი ხატია. მე ეგეთ ფერწერა იყვიან მინახია, აი. მე მგონი ამდენი წელი გასაღებებს იყერებდი ჩვენ ძინავრები შენ დაგურობით. ეს თვითონვე ამუშავებდნენ საღებავებს. და რისგან იღებდნენ ამ მიწისგან იღებდნენ, ქვისგან, მიწისგან, პიგმენტებს აკეთებდნენ და იმას ურევდნენ ერთმანეთში. ფანტასტიკური. ახლა თვითონ აი ეს საღებავების შეძენა მხატვრისთვის საკმაოდ ძვირია? არა. არა? არა. ანუ ეს პიგმენტები იყიდება, მაგრამ არის ქიმიური პიგმენტები, რომლებიც იქ უნდა იცოდე მუშაობა ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ მაგალითად მიწის საღებავები ბევრად მალიშრება, ვიდრე ვთქვათ, არის ცივი ტონები, ან თბილი ტონები ბევრად მალიშრება, ვიდრე ცივი ტონები. და ერთმანეთში რო ურევ, ეს კდომას იწყებს სხვადასხვა ტექნიკური საკითხია ეგეც. ამ ხალხმა იცოდა. ძალიან მაგრად აგეთ. ძალიან მაგრად აგეთ. ქვას როგორ ამუშავებდნენ სანამზე ნახაც დაიტანდნენ? ქვას არ მუშავდნენ, ეს ყო კი ორი ტექნიკა იყო, ერთი იყო სველზე მხატრობა, ანუ ლესავდა და ეგრევე მხატრობას იწყებდა, ეს ჟონავდა შიგნით და ამიტომ ძალიან ბევრი ფასადური მხატრობა შემორჩენილი სვანეთში. და იყო მშრალზე დამუშავებული უკვე კირი გამშალი, ზედ დამუშავარი. აი მაგალითად გვაქვს ეგეც უბრალოდ იმაში ატენისიონში. ფანტასტიკურია. საოცარი მხატვრობა გქონდა. დაზიანების ხარისხი როგორი იყო? დაზიანების ხარისხი ყველგან რთულია, ამიტომ. თეატრის ძინავდე სოკოუშდება კედელს თუ როგორ რა პრობლემა? გააჩნია ძეგლს, გააჩნია რეგიონს და გააჩნია სადარი. თუ მაგალითად კარშემო ტენიანია, იქ თავისთავად სოკოც უჩდება, მარილიც უჩდება და ყველაფერი უჩდება. მაგალითად გურიაში იყო ისეთი მარილი ქონდა, იმის მოშორებას წარმოუდგენელია საერთოდ. სვანჩი იყო სხვა პრობლემები. სვანჩი უფრო სკდომას იწყებდა ხოლმე თვითონ ძეგლები, იმიტომ რომ იქ ქანი მიდიოდა იქ რაღაცა და ეს იპობოდა და ეს რაღაცა. შეხვარა ხა კაკს ინფორმაცია გელაჩი რა ხდება? გელოჩი ნამუშევარი ვარ. ჩვენ გვაქვს ერთი დიდი პრობლემა. ყველას უნდა მიიღოს შედეგი ძალიან მალე. მალე არ ხდება რესტავრაცია. რესტავრაცია არის პროცესი, აი როგორ გეთხათ ახლა, ექიმთან რომ მიდის, ქირურგთან რომ გაუშვა პირდაპირ პაციენტი და უთხრა რომ უმკურნალებო. ხო. სანამ არ გაჭრის, ქირურგი ვერ მიხვდება, ვერასდროს იმ ადამიანს აჭრს. და ჩვენ გუშოპიან ეს რაღაც ძეგლთან მიგვიყვანენ, შეხედეთ აჭრს. და ჩვენ გვაქვს ამაზე 4 თვე. ხო, შეუძლია. ზუსტად გელაჩი იგივე მოხდა. ანუ ეს სახურავის მასალაც ცხელ-ცხელი მოდიოდა, იქ სატვირთოდა ნიტვირთებოდა, სად ბზარი უჩდებოდა, სად სკნებოდა, იქ ხუ ვერ არჩევ ამ ათასობით იმაში. ესე იწყობა, მერე არ ხდება ეს პროფესიონალებით არ კეთდება თან. ანუ არის ხალხი, რომლებიც კი მუშაობენ იმ ძეგლს, მაგრამ აი როგორ გითხოთ, უგულოდ მუშაობს ეს ხალხი რა. ანუ მთავარი არის ხელფასი აიღო. ეს კიდე სულ სხვა საქმეა. ეს სულ სხვა საქმეა. ძალიან რთულია. აი ესეთ ღარიბ ქვეყანაში ხარისხიანი პროდუქტი მიიღო.
როცა ყველა ცდილობს რაღაცა თავისი წამო იყოს იქიდან. ვერ მიიღებ. არ არსებობს. Და ვერც მიიღებ ვადაში, იმიტომ რომ სოვიძახი არ აქვს რესტავრაციას არ უნდა კონდეს ვადა. О, იმიტომ არასდროს არ იცი იმ კედლის მიღმა რა დაგხვდება. კი. ხატრობას თქვენ რო უყურებთ აქედან, ახლოს მომიდხართ, შეიძლება სამფურცლად იყოს გაყოფილი. შეიძლება ნახატის უკან ნახატი იყოს. არის. ვიდეოც არის, კი, რა თქმა უნდა. და ეს ის მე რა საინტერესო. ყველა, ანუ შეიძლება ერთ ეკლესიაში 2 და 3 მხატვარი შეგხვდეთ. კი. ერთ დროს ნახატი, როგორც ვარძიაში იყო იგივე, ხო? დასავლეთ კედელი სხვა არის, მე ჩრდილოეთ კედელი სხვა არის. და სხვა ხანზე, სხვა და სხვა ადამიანს ნახატია, იმიტომ რომ უყურებ ხო ხტები ხე, მხატვარი ხე, ხელწერას ხტები, ხო, მონასმს ხტები, ფერს ხტები. ეხა შენ გარკვეული იქნებით ამ კიდე ბიზანტიურ ფრესკულ მხატვრობაში და ჩვენ არა, საკმაოდ. არა? არა, ვერა. ანუ ჩვენი ფრესკული მხატვრობა სტილისტურად, რა სტილის არის? აი, ჩვენი სკოლა როგორია? ბევრად, ბევრად ხალხურია ჩვენი, ის ცოტა კლასიკურია. ან პროპორციების დაცვა ეს რაღაცები. და ჩვენთან არის, იცით როგორ არის? მაგალითად, სოფელი ილემია ზესტაფონთან ახლოს. წმინდა გიორგის ეკლესია იყო. როგორ აღხსნათ ახლა? შორდა როგორ ფანტასტიკური. ახლა მიდიხართ, ხვდებით რომ ერთადერთი რაც ესეთი კლასიკურად გაკეთებული არის ქრისტეს ფიგურა. დანარჩენ გვერდზე დახატული არის აი როგორ გითხოთ ხოლმე მოწაფის ნამუშევარს გავს უფრო რომელმაც აი ახლა ხანს დაიწყო ხატვა მარა იმდენად წინ არის წამოსული ეს ქრისტეს ფიგურა და იმდენად კაი არის ფონს აღარ უყურებით და მეორე საოცარი მომენტი იყო რომ ძალიან ვიწრო გასასვლელი იყო ერთი ადგილი საკურთხევლის გვერდზე და გვაინტერესებდა რა იყო და ვერ შევდიოდით ხელი შევყო ფოტოაპარატით შევყავით გადავიღე ასეთ გაწკეპილი უღაშებიანი კაცი, იქ როგორ დახატა არ ვიცი ადამიანმა, ის ადამიანი როგორ დახატა არ ვიცი, მაგრამ ნუ აი ტიპიური იმერელი იყო. აი ძალიან ბევრი რაღაცა შეხვდებოდა, მაგალითად ქორეთი იყო ეს არის ესე სოფელი საჩხერის რაიონში, იქაც ერთ-ერთი ძეგლი იყო, შევდივართ ну фигурებს უყურებ და ну ერთი არის რატომღაც ძალიან ისეთი რა დაბალი ჯმუხი კაცია რაღაცა ისეთ პატარა ფეხებით რა უყურებ და ეს რატო დახატა ვიკითხეთ ერთი ჩვენი ჯგუფის ხელმძღვანელი ვინ იყო და გაიხედა გვერდზე გაიხედა ერთი კაცი შემოდეს და ჩვენ გაგვახედა იქეთკენ გაიხედა თქვით აი რომ გავხედეთ ერთი ერთში იყო ის და ეს და მე რომ მივხვდი თო ტიპიურად იქაურო ტიპაჟებს იღებდნენ ხოლმე ხატავდნენ აი იყო რა სოფლელებს ხატავდნენ ხოლმე ნუ ისეთ სახელები გვაქვს ნანახი საერთოდ მოწაფეებში კი არ და სადარ არის ნახსენები ხო ანუ ქტიტორებიც არიყვნენ წმინდანებში აქვთ ისეთები მოხსენიებული საოცრება იყო ეგეთ სახელები არ გამიგია და არის ხო ვა მაგალითად დასავლეთ საქართველოს ფრესკულ მხატვრობასა და აღმოსავლეთ საქართველოს ეპოქებს შორის არის ხო ეპოქებს შორის არის ხო ანუ გეოგრაფიული მეფე გეოგრაფიულად არის ნაკლებად ხო არა ნაკლებად ხო თან არცე ბევრი გვა შემორჩენილი რომ ეს ვადა გურიაში საერთოდ არ ვაქარა მე გურული გახლავართ და ნამდვილად ვიცი დიახ შემოქმედი შემოქმედი გვაქვს ო მე მგონი თუ არა აბსოლუტ. ძალიან ცოტა გურიაში. კი, კი. ეხლა ისევ თანამედროვე მხატვრობასაც დავუყურებ. ებათ. მხატვარი. და ისევ მხატვარის და კომუნიკაციის ერთგვარ ფორმას. არის თუ არა? მხატვრობა ერთგვარი სოციალური კომენტარი, ანუ რაღაცა მოვლენაზე კომენტარი. კი. არის. როგორ რაღაცა იცი? მეც პირადად აი კარგი კინო, სოციალური კომენტარი. კარგი ციგნი სოციოლოგია. განაის რომ ისტორია მომეყო, განაის რომ რაღაცა ქავერთე, არამედ რაღაცა ერთგვარი სოციოლოგიური ნაშრომია. იმ პერიოდის გამოძახილია თავის. ხო, რაღაცა სოციალურ ეპიზოდს გერნიკა როცა არის დახატული, სოციალური კომენტარია ბარა არის, ხო? ის ხო არ არის უბრალოდ რაღაცა ქაოსური ფიგურები ნატანჯი ადამიანებს. აი შენ
Ai am socialul comentarii lucruri de pșes năhădăbși. Iți trebuie, mei îmi dăne mulțcătii am oală pers. Simar leu gătăt. Da, gătui trebuie. Expediții sperioci. Să tutmei țelui gavi. Anu, expediții pșiu dau te iodit. Șuchi ar conda. Anu, gara ușu tăvărul dintu mete stilat. Monasterii tăi indit holme telepons. Imistus sahși da goreca. Da, nu, umetestilat arts internetii în cerdaho. Amidam, da, am șuidat, am șuidat o curăbdi, a situația se atschdepota. Am zis, nu, odschoti lebe vira, uitam, o la prita. Da, e zgad mumi vida, ce va și uge, ca expeție stau idavane, pe da, nu, rogur ghet hate hua. Ai, televizor, că am vrutul imac, nu, goni, erti oțițele. Cac să știu. Arugur. Socialuri celebs a cehe, ba i cat profesiul ragațe psucurăb, homet, ce-mi tu s-a interesat. Da, ai rogor ghidhat, rațar na ghidhat. Rogor țar na e activul. Umete stilat. Danțul de agață suița și mare, și întarțate pe scola pe. Sanam, s-a dat zevit, ar gădățate pe scola pe. Am de internat, geto, are reacție, vrea să se achete pe mahlare, anu, ese arvița. Și magali tot, da, n-a fost poti, dacă nu se rebne, agente bis. Ok, ok. Da, anti, me, meeting-e bis musierul, iar mie ne iar urmă reic, mașin. E mi dorom, eu cu disaitați, saitați, uho, de tu, gue. Da, da, n-ar momentul, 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 n-ar Ogond, da, savleti, da, ger, chrtiloeci, ședio, da, chrtiloeci, mușau de buda iz gola perde, za cartuloeci, modio. Da, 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 ambeuri cartueli, omelit, saprangeci, sau, da, iki sau, laik, da, am taur. Ca, da, da, ne, sama u cartueli, hatuarizmo, candaget stas, ședek. Eugurts, am cerule, bicali, ambeuri, ne, omelit, maci, ca, id, gespe. Iubitul, de ce am amragat stigmatizarea dar și ele, bă, am absolut urât. Da, hatoroba, rogurți protestis forma, și încă mă gândesc nebia. Mă gau ixena, ragați ca câteva mindu, da, ce, ico, ragați, e bine, mare, e sari cor, e strogor, e sari cop, irta pirimi martul, ianu. În moment ce mi-a mazut picropti, da, am imaz, da, oricui, scot, igive, jogur githat. Sahil da, oricui, raro, ai es, e tuneba, am, am baus. Mara, i cari peisași. Mara, e iragați emoția. Emoția, e cu zan, titi, imitoro, nu zan, comagop Ucraina, sa e rogur ghethat, hlu. Ce ni beditski, ktshateba, ce mi azrit, da, zan, beuri sa azrit, mi mgoni. Imitoro, tu am halhma, tavis tavi dai, tsua. Ce ni e agat moment ce una gueșuelos. Ki. E sare lui sin ce ni subrzuian, mara, e uțaut ce ni subrzolat. Nimă tău izgăci o făcută. Ei, ce? Ce-i cartul în hatroba? Didi bază, didi tradiție. Amas, ai am Ciprul epoca și mama o lise pe tehnologie bis epoca și și ne zic rami martuleba unda mieți, să nu. Ce-i? Are să se tire ața și șebe, ho, cartul s-a zăbat și că uți hoeli agente bis canone, bis mac și șebis națilia. Rom, globalizația, arța guartua stavista va doba. Zan, uila te șini. Uila te șini, uila te șini. Ara, ugoț ar trebui o leagă la pe. An, socialul, Excel, are globalizația. Ai globalizații în context.
ეხლა ჩვენ რომ ვირჩევთ ცივილიზაციას და ვირჩევთ კომუნიკაციას, კარი სამყაროსთან, ეს თავისთავად ცხადია. აი ამ კონტექსტში ქართულმა მხატვრობამ, ქართულმა ფერწერამ თავისთავადობის რა ნაწილი უნდა შეინარჩუნოს, რა ნაწილი უნდა დაუქვემდებარო შენი აზრით უკვე მოდერნიზაციას განსხვავებულ, ანუ იმ აპოლოს. ეგ თვითონ აერჩევს ხალხი მაგას, ანუ მხატვარი თვითონ გადაწყვეტავს, ან იქით წავა, ან აქით წავა. Аз ვერ განსაზღვრავ ამას ვერას დროს რა რომ თქვათ ნაწილი იქით გაუშვათ ნაწილი აქეთ გამოუშვათ მაგ გულის გამოძახელია ხო ვიღაცას მოწონს ეს მომოელი თავ პეკითკენ წავა კი თავისთავად იმიტომ რომ ბევრად უფრო ტექნიკური მხარე აქვს მომოელ თაობას ვიდრე წინა თაობას ხო აგარეთ 70 წლის ფოტოები რო აიღო, ერთნაირად ვერ გაუშვებ ხო? ალბათ გლობალ ტექნოლოგიური მხატვრობისკენ. ნუ არიციან ეს პროცესი. ა მომოალთაობას ეცოდინება და თავისთავად წავლენ. შეიძლება ზუსტად იგივე იყო ხო? ფოტოგრაფიაც იგივე არ იყო. უმეტესწილად პორტრეტები ფოტოსთვის იქმნებოდა. ბევრი პორტრეტი შეიქმნა იმისთვის, რომ უკვდავყოთ, უკვდავეყოთ თავიანთი საგვარეულო შვილები და ფრესკებიც იგივე იყო, ხო, ქტიტორებს გამოსახავდნენ, ოჯახებით გამოისახებოდნენ და ასე შემდეგ. ზუსტად იგივე აქაც რა, რაღაც ნაწილი იქით წავა. ფოტოგრაფია უბრალოდ რა თემას მოვაყოლე, რომ აი ეს მხატვრობა პორტრეტების. მე მოკლა ფოტოგრაფიამ. ფოტოგრაფია მოკლა ტელეფონმა. როგორც კინო. შეიძლება ფოტოგრაფიასაც რო შევეხოთ ახლა შენ. აი ფოტოგრაფიის ის ძველი, ძალიან ძველი ნახატ ფოტოებში ჩვენ ძალიან კარგად ხედავთ ერთ საინტერესო რაღაცას. და ეს შეიძლება ნახოთ არა თუ იმ ძალიან ძალიან ძველ ფოტოებში, არამედ ჩვენს ოჯახურ ალბომებში თუნდაც რო გადავშლით, როგორ რიგიდულად კანან ადამიანები. ეშენიათ კამერის უჭირთ გაღიმება და ფოკუსის არჩევა და ანუ ეს რიგიდულობა და ეს ხელოვნურობა და ეს დაძაბულობა, დაჭიმულობა იქცნობა და თანამედროვე ბავშვების ფოტოგრაფია ახალგაზრდების ხო როგორი ფოტოგენურები არიან, იმიტომ რომ თავისთავად ეს ტრენდები და როგორ უნდა იყოს მოექსის კამერას და ამის ვიდეოებიც არსებობს, ტიუტორიალებიც არსებობს. კი ბატონო. ამან ხო შეცვალა უამრავი რამე, შეცვალა ფოტოგრაფია, მაგრამ შეცვალა და ფოტოგრაფია გახადა როგორი რაღაცა ხელმისაწვდომი და იმიტომაც არის მოგრულ ტელეფონში რომ ანუ ი ფოტოგრაფიმა საერთოდ რაღაც თამასა უსაზღვრო დონემდე უნდა აციოს რომ ის ფოტოგრაფი იყოს, რომ ესეც თავისი ადგილი აქვს. რა თქმა უნდა. მაგრამ უნდა განსხვავდებოდეს უკვე ამის. იმიტომ რომ ასეთ ზუსტად იგივე მხატვრობაც ხო? უნდა განსხვავდებოდეს, აი ეგ დონე დაიყოფა. დიახ, უკვე რაღაცა ისეთი თამასა უნდა ქონდეს შენ ის რომელიც არ არის ყველასთვის ხელმისაწვდომი, ხო? აა ძალიან საინტერესო მომენტია ეგ რაღაცა რაც აი ამ ციფრულმა ეპოქამ და ანუ ხელოვნების ხელმისაწვდომობამ. იცით როგორ მოხდება საბოლოო ჯამში? აი მეც მიფიქრია ამაზე. რო ალგორითმს ჩამოუყალიბებ ხელოვნურ ინტელექტს, ეტყვი რა გინდა. ის გაგიკეთებს ამ ნამუშევარს, პრინტზე ამობეჭდავ და დაიგიდებს ახში. კი, ეგრე იქნება. ეგ მარტივია. ბევრად უფრო იაფი გამოუვა იდეაში, ვიდრე მხატვრის დაკვრა. ეს არ არის ტექნიკურად შეუძლებელი ახლაც. ეს შესაძლებელია ახლაც. აა შენი აზრით, გამომდინარე იქიდან რომ ანუ ხელოვნება, აი პოსტმოდერნისის ის ხო ის არის, რომ მასიური გახდეს და არ ექსკლუზიური. ადრე ექსკლუზიური. ადრე იყო ექსკლუზიური. ებადა. ამიტომაც იყო რომ უმაღლეს ხელოვნებას შეიძლება ბევრი ვერც ხვდებოდა. მოდელიანი რა არის, ეს ადამიანს არ გავს. და ესეთი რაღაც, ვინც არის ის ვერკითხულობს. მოდელიანი არ უნახიათ. ხო, ვინც არის ის ვერკითხულობს. ცოცხლად. ხო, ვერკითხულობს, ანუ იმას მაშინ ანუ ნამდვილი ექსკლუზიური ხელოვნების საკითხვა სჭირდებოდა სპეციფიური განსაკუთრებული ცოცხლად. ეს როგორ არის? ფოტოზე განსხვავდება. ხო. ძალიან აი მაგალითად კლიმტი იყო მოდელიანი. მოდელიანი არის ერთ-ერთი უსაყვარლესი შემოხატვარი. ვენის ხუზამში შევედი, პირველი პორტრეტი იყო მოდელიანის. ალბათ ნახევარსაათი გავჭერდი. და უყურებდი. აი ნახატი მანათებდა მართლა. ეგეთი ფერები მე აი არ ვიცი, საიდან მოიტანა, როგორ აცოცხლებდა ამ. ანუ დღემდე როგორ მოვიდა ეს ცოცხლად, ეს ფერი მაგას ვერ ხვდები, იმიტომ რომ უყურებდი. აი მე გონა რომ უგნა შუქი გამოდიოდა, რაღაც საოცრება იყო. და იყო კლიმტი. უბრალოდ ფოტოს ძალიან მომწონდა. ცოცხლად ვნახე. ესე არა. აი არ არისო ეს ჩემთვის ის რაც იყო ფოტოზე. სამაგეროდ აღმოვაჩინე შილე. იქ და
იმდენად ისეთი ემოცია ქონდა ამ ნამუშევრებს ჩადებული, რომ იმის მერე, ნუ აი, როგორ გეთხათ, დაგვანიშნებელია უთი შილეს. აი ეს ხატრობის ერთგვარი ექსკლუზიურობის დეკონსტრუქცია. კარგიც იყო. ხო, კარგიც იყო, მაგრამ სალვადორ დალიმ გააკეთა, ასე შენი აზრით უფრო. ანუ იმისი მხატვრობაში ძალიან ესეთი ექსკლუზიური მხატვრობის მიმდევრები, მანდა მე ეცი ხელობას, მაინც არიწონებდნენ. არა, ბევრნი მაგ პერიოდში, სალვადორ დალი უკვე მერე იყო, ბევრის მერე იყო. მანამდე წამოვიდა ის ხალხი, მაგალითად ადრე იხატებოდა ნახატების სიმნელეში, ლამპის შუქზე, იმიტომ რომ განათება არ შეცვლილი იყო და ნუ ეს ამოწერილი რაღაცეები იყო და ფაქტურად ფოტოებს იღებდნენ. მერე უკვე ეს ხალხი პლენერზე გავიდა, ანუ დაჭირდა სწრაფად მუშაობა. უკვე იმპრესია, ექსპრესია, იმპრესია და ამ შემდეგ წავიდა. და ნუ აი აი მან გამოიწვია უკვე, ამათ არ აღიარებდნენ თავიდან, იმიტომ რომ ესენი იყვნენ ფაქტურად ბღაჯუნელები იმათვის. რეებს აკეთებდნენ. ხო, შეიძლებოდა. დალისას ხო ქონდა იგივე კრიტიკა, ბევრს არ მოწონდა მაშინ თავის დროზე მისი მხატვრობა ტექნიკურად. ეხლაც არ მომწონს. როგითხრათ, ახლა დალის აყვანისმცემელი ვარ თქო არა. ხო. მაგრამ აღიარებ, იმიტომ რომ ვიციო, რომ შევხედავ ნახავ, ვიციო დალია და აი მაგით არის ძალიან მაგარი. მარა როგორც ესეთიო მეტალის ნამუშევრებზე ვიჯდე რაღაც 108-ამდე ვერანაირად. აი რახან ხელოვნება მასობრიობისკენ წავიდა, რომ ის გახდეს ექსკლუზიური, არამედ მასობრივი. ყველა ბავშვმაც გაიგოს, ყველმაც გაიგოს, ადამიანმაც გაიგოს, დიასახლისმა დაკიდოს სახლში, ხო, დაუშვათ. ხო, რა გახდება მომავალში ხელოვნება? კიდევ უფრო ვულგარული გახდება. რაღაც მომენტში გახდება, იმიტომ ეს თვითონ ხალხი მოიტანს ამას, ან მხატვრები მოიტანენ ამას. ეხლა წამოვიდა, მაგალითად თავიდან ხო იყო, მაგალითად ძალიან ბევრ ფრესკაზე ტანსმელი მერე ჩააცვეს. ანუ სიშიშვლე იყო, მაგრამ მოვიდა, ვთქვათ, იგივე ის პერიოდი, შავი პერიოდი ევროპაში, როცა ანუ შიშველი ცხეული აკრძალული იყო, ხალხს წვავდნენ, რაღაცას სასწაულებს უკეთებდნენ. ხო, იმიტომ რომ როგორი ასე თქვათ, მასობრივი სამაგახაზე ხელოვნება რაღაცით უნდა გაგაბრაზოს. და იქნება ეს ვულგარულობა იყოს საშუალება, რომ. პირიქით, მე მგონი ხელოვნება იმისთვის არის, რომ რაღაც სიამოვნო, როგორც მუსიკა არის, ხო? აი, ხო, როკმა შეიძლება გაგაბრაზოს, ამან შეიძლება დაგაცნაროს, კი ბატონო. არა, ირჩევ რა თვითონ იმას ტენდენციას, სად მიდიხარ. როკი არის ბევრი, რომელიც ენერგიას გაძლევს. მაგალითად, არ გაბრაზებს, მაგრამ ენერგიას. კი ბატონო, კი. მე რაღაც ეგეთ როკს უსმენ. ენერგია. ზოგი არის ხორ. არა, მე უფრო როკს აღარ უსმენ. იშვიათად უსმენ ხოლმე. და ძალიან კაი რაღაცა უნდა იყოს, ძალიან სერიოზული. ზებელინებზე გაზრდიოს, ამინგ ფლოიდებზე გაზრდიოს. ცოტა რთულია, მე ამოყვიდე აქეთკენ. კი. მარა ხო გადავედი ბლუზზე, ჯაზზე. კი ბატონო. ნუ ზებელინებთან ძალიან ახლოს ახლოს. ბლუზი მეტყვით. ნამდვილად. ძალიან საინტერესოა, ხო? აი გამომდინარეა იამ გამოწვევებიდან ხელოვნების მომავალი, იმიტომ რომ მე მაინც მგონია თუ რაღაცა არის ალბათ ადამიანური და ადამიანურად ექსკლუზიური, ეს არის სწორედ მისტიფიკაცია ხელოვნება. გამოქვაბულის ეპოქიდან მოყვება ხელოვნება. დღემდე მოიტანე და შემდეგ მერე წავიღებ. ეს მისტიფიკაცია გვჭირდება. თავისთავად. ადამიანს ჭირდება. ადამიანს ჭირდება. ანუ ადამიანს ჭირდება, რომ თავისი თავი კერ მოიტყოს, შეიძლება მოიტყოს კიდეც, მაგრამ მისტიფიკაცია ჭირდება. სამწუხაროდ ბევრს ჭირდება, რომ მოტყუებული იყოს. ანუ ის კი არა, რომ მოტყუებული იყოს რაღაცაში, რწმენაში, ან დარწმუნებული იყოს. ემოციური საჭიროება, აქედან გამომდინარე ხდება მე პრაქტიკული. მაგრამ თავისი შვიდისთვის ჭირდება. თავისთავად, ხო? ანუ ფერწერა და ესა, ანუ ეს ხوار არის გადარჩენის მოთხოვნა, ეს ხوار არის ანუ ფიზიოლოგიასთან და ბიოლოგიასთან დაკავშირებული მოთხოვნა. ეს არის ესთეტიკა. ეს არის ესთეტიკა, ეს არის მთლიანად ინტელექტუალური განაზრება. ასე კიდე გამომდინარე ადამიანის მიერ, თუ კი მას დაკმაყოფილებული აქვს ეს ბიოლოგიური მოთხოვნები, მის შემდეგ უკვე მისტიფიკაცია ხდება პრაქტიკულიც. და ის არის უსა გადაშენდება, შენი აზრით როგორ არის? ეს რა? თუ არ გადაშენდება ამ ეპოქაში, გავიგეთ რომ ეს
რავი მართულებას აიღებს? არ ვიცი. აი, ვერ გეტყვით ახლა. წინა სამეთყოლებას ვერ დავაღე. როგორც ხელოვნება შეიცვალა და ძაა გამოქვაბულიდან, ნაჩხაპნებიდან აქამდე მოვედით ფერწერამდე, მე საწავლოთ არ ვიცი. სამგამზომილებიანი. რას გააკეთებენ შემდეგში არ ვიცი უკვე. სამგამზომილებიანი გვაქვს ქანდაკება უკვე. კი, კი, გვაქვს. ასე მადლობა დავით. არაფერს ის მაგ პირიქი ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო გაგვიზიარე შენი დიდი გამოსილება ასე ფრესკების აღდგენაში, ხელოვნებაში, ხედვაში და ძალიან საინტერესო იყო საუბარი. ჩემსაც. კარგად. მეგობრებო, მე გეგმშვიდობებით, ჩვენ ყავდა სტუმრად დავით ჩართულანი, მხატვარი, რესტავრატორი და მომორჩევთ, კიდევ შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.